საქართველო თბილისი 2010 წლის 6 მაისი ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური საგამოძიებო ბიუროს FBI-ის გენერალური დირექტორი რობერტ მიულერი თბილისში იმყოფება მიულერის შინაგან საქმეთა მინისტრს ვანო მერაბიშვილს და იუსტიციის მინისტრს ზურაბ ადეიშვილს შეხვდა ორივე შეხვედრა ჟურნალისტებისთვის დახურული იყო FBI-ის გენერალური დირექტორის ვიზიტი საქართველოში რამდენიმე საათს გაგრძელდა They want to clean the situation. Clean? Yes. რუსულმა მხარემ იცის რასაკეთებენ ამერიკელები. ამერიკულმა მხარემაც იცის რუსების შესახებ. ამასობაში კი ყველა აკეთებს ფულს საქართველოზე. ეს ქვეყანა მათთვის თავისუფალი ბაზარია. The war 2008 in Gori there was many American weapons. ისინი ცდილობენ კვალის დაფარვას. არავის დაუწეს 2008 წლის აგვისტო, როდესაც დიდი რაოდენობით ამერიკული იარაღი ჩარჩა რუსების მიერ ოკუპირებულ ტერიტორიაზე. და ეს იარაღი საბოლოო ჯამში რუსებს დარჩათ. მაგრამ მიტოვებული საბრძოლო აღჭურვილობა ქართველებისთვის არ იყო. ეს ტვირთი ირანში მიდიოდა. საქართველოში იარაღი არა მხოლოდ ისრაელიდან, არამედ იორდანიიდანაც შემოდის, ასევე სერბეთიდან. და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა რუსებს უკავშირდება. ანუ ქართველები იარაღს ფაქტობრივად რუსების განაწყიდულობენ. სილვერმანი ქართული თავდაცვის სამინისტროს უცნაურ მოქმედებას ერთი სკანდალური დოკუმენტი დადასტურებს. საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ტექნიკურ საკითხთა კომისია საბოლოო მომხმარებლის სერტიფიკატი. Პუნქტი 1. საქონლის მომხმარებელი და მისამართი საქართველოს თავდაცვის სამინისტრო საქართველო თბილისი გენერალ კვინიკაძის ქუჩა 20. Პუნქტი 2. საქონლის ექსპორტიორი და მისამართი KDDB PO საფოსტო ინდექსი 927932 ამანი იორდანია. პუნქტი 3. შუამავალი Melville Corporation, Olaiji Savajro Centri, Francis Ragelis Kucha Kalaki Victoria, Mahe Seychelles Kunzulebi. Punkti meotxe, Sakonlis importiori da misamarti, Sakartvelos Tavdatsvis Saministro. Dokumentis danarchen punktebshi saubaria rusuli tsarmoebis iaraghis shesqidvaze. Dokumentis khels atsars Tavdatsvis Ministris moadgile Mamuka Mujiri, romelis khvata shoris Rusets Sakartvelos omisdros 7-dan 14 agustomde Sakartvelodan gakceul tanamdebobis pirtas siashe iqo. Არაფერი უცნაური ამ დოკუმენტში არ იქნებოდა, რომ არა რამდენიმე დეტალი. პირველი, იორდანიის სახელმწიფოს მიერ დაფუძნებულ კომპანიასთან ქართული თავდაცვის სამინისტრო მოლაპარაკებას რუსულ ენაზე აწარმოებს. დოკუმენტი რუსულ ენაზეა შედგენილი, იორდანია კი ოფიციალურად ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო პარტნიორად ითვლება. მოლაპარაკების ენის მიხედვით, ამერიკის სამხედრო პარტნიორი ქვეყნის იორდანიის დედაქალაქში რეგისტრირებულ ფირმას მენეჯმენტი რუსული ყავს. თუმცა, KDDB-ის ოფიციალურ ვებგვერდზე განთავსებულ დირექტორთა საბჭოს სიაში რუსული გვარი ვერ მოუნახეთ. იორდანია მართლაც არის ამერიკის მოკავშირე და იგივე ეგრეთ წოდებული ტერორიზმის ომის კოალიციის აქტიური მონაწილე საუდის არაბეთსა და კუვეითთან ერთად. თვითონ ეს დოკუმენტი არის რუსულ ენაზე. რაც უკვე ბევრ რამეს უკვე ხსნის, ანუ რატომ შეიძლება საქართველოსა და იორდანიის კომპანიას შორის რაღაც ხელშეკრულება, ოფიციალური ხელშეკრულება გაფორმდეს რუსულ ენაზე. იარაღის იმპორტის შესახებ შექმნილ დოკუმენტში შუამავლად დასახელებული Melville Corporation ოფშორში სეიშელებზე რეგისტრირებული კომპანია, რომლის ძირითად საქმიანობად ჯართით ვაჭრობაა დასახელებული, თუმცა არავისთვის და განსაკუთრებით მედიისთვის არ წარმოადგენს საიდუმლოს, რომ Melville იარაღის ბიზნესითაა დაკავებული. მის დირექტორს კი Slobodan Tešić-ს ასევე მედიით და ინტერნეტით გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, სეიშელების გარდა კომპანია Melville აქვს ასევე ბელგრადში. ტეშიჩი მოცემული წყაროს მიხედვით იარაღით როგორც ლეგალურად ასევე არალეგალურად ვაჭრობს. მაგალითად მის მიერ იარაღის ერახში შეტანაა დასახელებული. ჯართის გაყიდვით დაკავებული კომპანია, რომელიც საქართველოს თავდაცვის სამინისტროს შუამავლად ყავს დასახელებული იარაღის ყიდვის პროცესში, უცხოური წყაროს მიერ დადანაშაულებულია ტერორისტულ ანტიჰუმანურ საქმიანობაში. რესპონდენტების განცხადებების მიუხედავად, რომ რუსეთის და ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოს ტერიტორიას ერთნაირი წარმატებით იყენებს იარაღის კონტრაბანდისთვის, ჩნდება შეკითხვა, რატომ გამოჩნდა ქართველი ჩინოვნიკების კვალი ცნობილი ალვირესის საქმეში. Main Justice წერს. ალვირესის ისრაელის გაყიდვების აგენტი მას 2008 წლის თებერვალში დაუკავშირდა და შესთავაზა საქართველოს ხელისუფლებისთვის 14 მილიონი დოლარის იარაღი M855 მიეღიდა მათთვის. აქვე ალვირესისთვის ცნობილი იყო, რომ ისრაელის აგენტი ამ კონტრაქტის სისრულეში მოსაყვანად საქართველოს ხელისუფლებას ქრთამს უხდიდა. იარაღი აგენტმა ანონიმური კომპანიისგან მიიღო 3 მილიონ 900 000 დოლარად, საქართველოს კი ის 4 მილიონ 700 000-ად მიიღდა, საიდანაც საკომისიო 112 000 ალვირეს გადაუხადეს. ნათქვამია საბრალდებო დასკვნაში. 2008 წლის ივლისში იგივე აგენტმა ისრაელიდან საქართველოს 7 მილიონი დოლარის იარაღი მიიღდა. ალვირეს ამჯერად ამგარიგებიდან საკომისიო 57 000 ერგო. იქვე ნათქვამია, რომ შეიარაღებული კონფლიქტის დროს ისრაელის კომპანიები ამარაგებდნენ საქართველოს სამხედრო აღჭურვილობით და ასევე ატარებდნენ სამხედრო წვრთნებს. მაგრამ საინტერესოა, რომ უკვე ომის დასრულების შემდეგ 2008 წლის ოქტომბერში არა ისრაელის, არამედ ალვირეს მაიამელი აგენტი უკავშირდება და ცდილობს ის დაარწმუნოს საქართველოს მზა სამხედრო საჭმელი მიიღდონ. ალვირესმა საკომისიოს სახით ამ კონტრაქტიდან 15 მილიონი დოლარი მიიღო.
საინტერესოა რამდენი მილიონი საჭმელი იყიდა ქართულმა მხარემ მაშინ. Ხო, რა თქმა უნდა, ისრაელიდან ჩვენ ყიდულობთ იარაღს, ხა ეს არ არის დამალული ფაქტი, მაგრამ ამ შემთხვევაშიც თავისთავად ქართული სახელმწიფო იმის გამო რო არ არის გამჭვირვალე თავდაცვის სფერო და დიდი ალბათობა კორუფციული გარიგებისა, სავარაუდო პარტნიორებიც ასევე გიყოლება საეჭვო. იმიტომ რომ ფირმები, რომელიც ღია ბაზარზე მუშაობენ, ატკეტებზე არ როგორც წესი არ მუშაობენ. რა თქმა უნდა, ეგრეთ წოდებული მაღარიჩი, ან ნებისმიერი სხვა სახელი, თუნდაც ქრთამი, ნუ ასე დავარქოთ ქრთამი, მათგან არის, ანუ ღია ფირმებიც კი ცდილობენ რაიმე საჩუქრის საფასურად მოიპოვონ გარკვეული უპირატესობები, მაგრამ ეს არის დაშვებულ ჩარჩოებში. Magram isini atkadze როგორც წესი არ მიდიან ფირმები, რომლებიც ღიად მუშაობენ. საქართველოში იარაღის უკანონო ბიზნესის არსებობის შესახებ როგორც ჩანს ამერიკული სპეცსამსახურებისთვის ჯერ კიდევ წლების წინ იყო ცნობილი. ამას ადასტურებს სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის უკვე ყოფილი თანამშრომელი ვასილ გიგოლაშვილი, რომელსაც რამდენიმე წლიანი მომზადება აქვს გავლილი ამერიკის შეერთებული შტატების სპეცსამსახურების სკოლაში. გიგოლაშვილი აცხადებს, რომ 2005 წელს საქართველოში იმყოფებოდა მისი მეგობარი, ამერიკის ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს თანამშრომელი, რომელმაც თბილისში სტუმრობის მიზეზად საქართველოში იარაღის უკანონო ბიზნესთან დაკავშირებული ძიება დაასახა. 2005 წელი იყო, თორე წლები, როდესაც რომ უბრალოდ ამერიკის ერთ-ერთმა ესეთი შეხვედრამდე ლაპარაკის დროს უბრალოდ გააჟღერა ეს თემა, რომ რაღაც შეიძლება, რაღაც ისეთი სკანდალი მოხდეს, რაღაცა ესეთი ფაქტები, ანუ გასკდა თვითონ ამერიკაში, ხო, გასკდა ეს მომენტი და რაღაც. რატომ დუმდა ამერიკული მხარე მთელი ამ დროის განმავლობაში, თუ მათთვის ცნობილი იყო საქართველოში იარაღით უკანონოდ ვაჭრობის ფაქტი? აქ უკვე ჩნდება პოლიტიკური მიზანშეწონილობის საკითხი. ამბავი საჭირო დროს და საჭირო ადგილას სკდება. ამერიკულ მხარეს დასჭირდა იმაში, რომ კომპრომეტირება მოეხდინა მისი წინა ხელისუფლებისა და თავის მიმართ, თავის ასე თქვა წინააღმდეგ გარკვეული საპროტესტო ტალღის ჩაქრობა და ყურადღების გადატანა. ეს არის პიარის ტექნოლოგია და მეთოდოლოგია, ესეთ რამ ხდება ხოლმე. ასეთი ტიპის გარიგებები გარკვეულ ჩარჩოებში უნდა მოექცეს და გარკვეულ პროცენტს არ უნდა აცილდეს. როცა თავხედდება ჯგუფი, ტრანსნაციონალური იარაღით მოვაჭრეთა ჯგუფი, მაშინ იწყება ხოლმე გამოძიება. მე ფიქრობ, რომ პირველ რიგში ეს კვალის დაფარვა ჭირდება ამერიკის ახალ ადმინისტრაციას, რომელსაც მაინც და მაინც არაწყობს გამოაშკარაოს ყველეს დანაშაული, რომელსაც ადგილი ჰქონდა ბუშის ადმინისტრაციის დროს. ანუ ის ზოგავს საკუთარ წარსულს? ანუ ის რა არის, მე ვფიქრობ, რომ ერთის მხრივ ახალი ადმინისტრაცია ემიჯნება ძველ ადმინისტრაციას და ცდილობს გარკვეული ფაქტები გამოაშკარაოს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ იგივე ნებისმიერ ხელისუფლებას არ შეიძლება არაწყობდეს, რომ რაღაცნაირად მოხდეს წარსულიდან ყველა იმ ფაქტის გამოაშკარება, რომელსაც შეუძლია გამოიწვიოს სერიოზული სკანდალი. თუ ვინმე ამაში ჩაბმულია, ეს არის კერძო ინტერესების გამო, ანუ ფული, ან ძალაუფლების შესანარჩუნებლად გარკვეული კომბინაციები, რომელიც დაფარულად ხორციელდება და არ აფიშირდება. რა თქმა უნდა, ამის არსებობა თავისთავად და მისი მოთავეები, რომ შეიძლება ადმინისტრაციაში აღმოჩნდეს და გარკვეულწილად რომელიმე პრეზიდენტის იყოს გარეული თუ ჩარეული, ამის ესე რომ ვთქვათ, უარყოფა არ შეიძლება. ანუ ალბათობა არსებობს.